ეთერში ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად გამარჯობა. დღეს დილით საქართველოს ბანკის დიდი დიღმის ფილიალი გაძარცვეს. ბანკის გახსნიდან რამდენიმე წუთში შენობაში ნიღბიანი ახალგაზრდა შეიჭრა და მოლარეებს იარაღით დაემუქრა. მძარცველი მარტო იყო ბანკის შენობა, მან ორ წუთში ფულიანი ტომრი დატოვა და დაიქცა. საქართველოს ბანკის თანამშრომლები ამბობენ, რომ წაღებული თანხა 5000 ლარს არ აჭარბებს. ძარცვის დროს ბანკში კლიენტები არ იმყოფებოდნენ, თვითმხილველები მხოლოდ თანამშრომლები არიან. შემოვარდა ბიჭი ნიღბიანი, მოითხოვა ფული და წაიყო. დაგემუქრათ რა? ჩაიტები? იარაღით იყო. ვინ არის? და ვინახე ხო, რომ ეს ნიღბიანი იდგა ვიღაცა და ეძალავებოდა, ჩკარაფული ჩამიყარა, მეშოკში ჩამიყარებოდა. არ იმაშურებოდა ეს გოგოები საწყლებია, რა ეგნათ კიდე ძალაობდნენ, რომ არ მიეცათ, მაგრამ მე იარაღი მიარტყა შუშას ჩაამტრია და არც ერთი მომხმარებელი და თანამშრომელი დაზარალებული არ არის. ახლა მიმდინარეობს გამოძიება. ბანკი ძალიან მჭიდროდ თანამშრომლებს დასაკვირველია სამართალდამცველ ორგანოებთან და ეს დანაშაული აუცილებლად იქნება გახსნილი უახლოეს მომავალში. ბიძინა ივანიშვილის ბოლო 10 წელი საქართველოში აროცხოვრი ამის შესახებ მან დღეს თავად განაცხადა. ივანიშვილი ამბობს, რომ მან თავად არ იცის, რას ემსახურება საკონსტიტუციო ცვლილება, რომელიც პარლამენტმა გუშინ პირველი მოსმენით მიიღო. კანონის თანახმად კონსტიტუციის გარდამავალ დებულებებს ახალი მუხლი ემატება. 2014 წლის 1 იანვრამდე საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობისა და ხმის მიცემის უფლება აქვთ პირებს, რომლებიც დაბადებული არიან და ბოლო 10 წელი მუდმივად ცხოვრობენ საქართველოში. ასევე აქვთ ევროკავშირის წევრის სახელმწიფოების მოქალაქეობა. ეხლა უნდა შეცვალოს, რომ საქართველოს მოქალაქე შეიძლება საერთოდაც არ იყოს. ნებისმიერ ევროპელს შეუძლია გახდეს საქართველოს პირველი პირი. ესეთი პრეცედენტი სოფლიოში არ არსებობს. ნორმალური, არც ერთი ნორმალური ქვეყანა, რომელიც პატივსებს თავის კანონებს და თავის ხალხს, არ დაუშვია არც ერთ ნორმალურ ქვეყანას მსგავსი თავის კანონმდებლობაში, რომ უცხო ქვეყნის მოქალაქეს შეეძლოს გახდეს ქვეყნის პირველი პირი. ესეც სააკაშვილის დემოკრატია და ესეც მისი სახეა რეალური. 2004 წლიდან გამოვედით და 2005 წლიდან გადასახადებს ვიხდი, როგორც მე მაქვს. ერთი მთავარი მიზეზი, რის გამო ჩვენ ამ პროცესის ინიცირება მოახდინეთ, იყო სწორედ ის, რომ ივანიშვილს ქონოდა შესაძლებლობა ლეგალურად მიიღო მონაწილეობა პოლიტიკურ საარჩევნო პროცესში. ამიტომ მეორე მოსმენა წინ არის, მე მინდა შეგახსენოთ, რომ უკვე პარლამენტში მეორე მოსმენი დაყენებულია ჩვენი ალტერნატიული წინადადება, რომელიც ითვალისწინებს სამწლიანი ცენზის არსებობას, მოლაპარაკებები გრძელდება უმრავლესობასთან. დღეს პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ფაშიზმზე გამარჯვების 67 წლისავე აღინიშნება. სამამულო ომის ვეტერანები, პოლიტიკოსები და მოქალაქეები ვაჭის პარკში შეიჭრნენ. მათ უცნობი ჯარისკაცის საფლავი გვირგვინით შეამკეს დილიდან ვაჭის პარკში მეორე მსოფლიო ომის დროინდელი სამხედრო მარში ისმოდა. პოლიტიკოსთა დიდი ნაწილი აცხადებს, რომ ომის ვეტერანები სათანადოდ არ არიან დაფასებულები. 1945 წლის 8 მაის ფაშისტურმა გერმანიამ ყველა ფრონტზე უსიტყვო კაპიტულაცია გამოაცხადა. მსოფლიოში ფაშიზმზე გამარჯვების დღე 8 მაის აღინიშნება. 300000-მდე ჩვენი თანამამამული დაეცა ამ ბრძოლაში დოლის ველზე. ძალიან ბევრი მათგანი პირველი არხი აწია ჩვენ ვიცით, რომ მირი გახდა ძალიან ბევრი თავდადებაზე, დღემდე არაა ცნობილი. სახელმწიფო, რომელსაც პრეტენზია აქვს ცივილიზებულებაზე, განსაკუთრებით უნდა ზრუნავდეს საკუთარი ომის ვეტერანებს. ეს იყო ჩვენი ომი, ვინც რაც არ უნდა თქვას ამის და მიუხედავად, მე პირადათაც შემიძლია გითხრათ, დღეს ჩემს ბაბუას მივულოცე 9 მაისი, რომელიც იბრძოდა ღვთისყალობით ცოცხალია და რომელსაც ძალიან კარგად ახსოვს ის უბედურება, რაც გადაიტანა ქართველმა ხალხმა სხვა ხალხებთან ერთად ამ ომში. დღევანდელი დღეს არის გამარჯვების და ზეიმის დღე ყველა იმ ვეტერანისთვის, ვინც გამოიარეს ჯოჯოხეთი, მათ მიდა უსურო ჯანმრთელობა, უსურო ღირსეული სიბერე. და ამავე დროს ვისურვო ისიც, რომ საქართველოში ომი აღარასოდეს ყოფილიყოს და თუ იქნება ქართველი კაცი ომიდან დამარცხებული, არასოდეს დაბრუნებულიყოს. ისეთივე გამარჯვებული დაბრუნებულიყოს, როგორც მეორე მსოფლიო ომის ვეტერანი. მოვედით, რათა პატივი მივაგოთ მეორე მსოფლიო ომის გმირებს, ჩვენს წინაპრებს, ჩვენს ბებიებს, პაპებს, ბაბუებს. უგეთ მე გვეკიდონ ომის ხალხს, უგეთ. არ ვკიდიან კარგად, არ ვეხმარებიან. რაღაც დაგეხმარ. ეს საზარგავდნენ წესდერად. არ ვეხმარებიან. გამარჯვების და აუცილებელს უნდა აიყრიჩოს. ამის დავიწყება არ შეიძლება. ქართველ ხალხმა თავისი გმირები
ყოველთვის სწინდა დააყენოს. ყველა ერი აყენებს სამის გვიდებს. ეს არის 9 მაისი, ანუ ფაშიზმზე გამარჯვების დღე და იმიტომ ვარ აქ მოსული, რომ ჩემი დიდი ბაბუაც იბრძოდა ხა შალვა ჩილაჩავა და ამ იმაში დიდი ღვაწლი მიუძღეს. ქვეყანა, რომელმაც ფაშისტ ოკუპანტებთან ბრძოლაში დაიმარჯვა, დღეს თვითონაა ოკუპანტი, განაცხადა საქართველოს პრეზიდენტმა ბათუმში მსოფლიოს ტურიზმის ორგანიზაციის კონფერენციაზე სიტყვით გამოსვლისას. მიხეილ სარტაშვილის თქმით, საერთაშორისო ორგანიზაციების გადაწყვეტილებებისა და საერთაშორისო ტერმინოლოგიის თანახმად, რუსეთის საქართველოს ტერიტორიების დიდი ნაწილის ოკუპაციას აგრძელებს. დღეს იცით, რომ აღინიშნება ფაშისტზე გამარჯვების მორიგი წლისთავი და ძალიან ბევრმა საქართველოს კვიდრმა თავი დაწირა იმისათვის, რომ მეორე მსოფლიო ომში ფაშიზმი დამარცხებულიყო. ერთსულ მოსახლეზე დაღუპული ადამიანების რაოდენობით საქართველო პირველ ადგილზე იყო ყოფილ საბჭოთა ქვეყნებს შორის. დღევანდელი სიტუაციის ცინიზმი გამოიხატება იმაში, რომ საბჭოთა კავშირის ყოფილი ხალხების ტერიტორიაზე ისევ გაჩნდნენ ოკუპანტები და ოკუპირებულები. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ევროპარლამენტის რეზოლუციის და ძალიან ბევრი სხვა საერთაშორისო რეზოლუციის გადაწყვეტილების საერთაშორისო ტერმინოლოგიის თანახმად რუსეთი ახორციელებს საქართველოს ტერიტორიების მნიშვნელოვანი ნაწილის უკანონო სამხედრო ოკუპაციას. პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ალასანიამ ზურდიდის რაიონში მცხოვრებ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ფაშიზმზე გამარჯვების დღე მიულოცა. ალასანიამ ვეტერანებს ქართული ოცნების პროგრამები გააცნო. ვეტერანების სახელმწიფოს მიერ დაზღვეულები არ არიან, რის გამოც მათთვის სამედიცინო მომსახურება ხელმიუწვდომელია. ირაკლი ალასანიამ ომის ვეტერან შოთა თოდუას დღეს პირობა მისცა, რომ არჩევნებში გამარჯვების შემდეგ ყველა ვეტერანი დაზღვეული და სოციალურად უზრუნველყოფილი იქნება. სახელმწიფოს ვალია, ვალდებულება, რომ ეს დააფასოს და რაც მოუაროს საკუთარ ვეტერანებს. ამით ფასობს ყველგან, მთელ მსოფლიოში ქვეყანა. რამდენად ღირსეულად აცხოვრებს ის თავის ომის ვეტერანს. რეგიონული საინფორმაციო ცენტრები პრეზიდენტის მიმართ საგანგებო მიმართვას ავრცელებენ. მიმართვაში აღნიშნულია, რომ რეგიონებში პრეზიდენტის ვიზიტების დროს მისი პრესსამსახურისა და დაცვის თანამშრომლები უხეშად არღვევენ ადგილობრივი ჟურნალისტების უფლებებს და ხელსუშლიან პროფესიული მოვალეობის შესრულებაში. განცხადებაში დეტალურადაა აღწერილი პრეზიდენტის სხვადასხვა ვიზიტის დროს ჟურნალისტების უფლებების დაარღვევის, მათ შორის გადაადგილების, შეზღუდვისა და აპარატურის ჩამორთმევის ფაქტები. პრეზიდენტის მორიგი ინიციატივა მიხეილ სააკაშვილს აეროპორტთან ვენახის დაშენებას სურს. პრეზიდენტის განცხადებით, ტურისტები საქართველოს ღვინის ქვეყნად ვერ აღიქვამენ. აეროპორტიდანვე ვენახის დანახვა კი მათ ამის აღქმაში დაეხმარება. განცხადება სააკაშვილმა გუშინ გლდანში ცხოვრებაულების ოჯახში სტუმრობისას გააკეთა. ის მერიას ვენახის დასაშენებლად აეროპორტთან მიწის ნაკვეთის გამოყოფას თხოვს. პრეზიდენტს სურს ვენახი ღამით განათებული იყოს, რათა ქვეყანაში ღამის რეისით ჩამოსულებმათ შეძლონ მისი დანახვა. ტურისტები საჩუქრად ერთ ბოთლ ღვინოსაც მიიღებენ. სააკაშვილის კიდევ ერთი ინიციატივა სკოლებში აუცილებლად უნდა ისწავლებოდეს ორი რამ: ცეკვა და მეღვინეობა. გაიცეთ, кайბოში თვითონ მოვიდა, მოგვიდა და მუშაობ. ტურისტო, ჩავაზავს ვერ ხედავს და მინდა აეროპორტთან ახლა ბერიას თქვა გამოყო დიდი მიწა და ვარკო ძალიან დიდი ვენახი. რო და გავანათო ხამერო სტუმარო წამოა პირველად დაინახოს იყოს ვენახი. და კიდევ გითხარით, რომ დაარავს ბევრი არაფერი დაგუჭდება, ყველა ჩამოსოს სტუბას პატარა ბოთლი ვაჩუქოთ. რო თან წაიღოს სუვენირი. ბიძინა ივანიშვილი გურჯაანში კოალიციის ლიდერი მოსახლეობას შეხვდა. ივანიშვილი გურჯაანის სკოლიდან პოლიტიკური ნიშნით რათავისუფლებულ მასწავლებლებს და ადგილობრივი ფერმერების ოჯახებს ესტუმრა. ივანიშვილი ამბობს, რომ ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში პირველ რიგში სოფლის მეურნეობას მიხედავს. ივანიშვილმა კონტროლის პალატის ქმედება გააკრიტიკა და ეს უწყება ძალოვან სტრუქტურებს შეადარა. ყველას ნებისმიერი ადამიანის დაჯერა შეუძლია დღეს. აი ესეთია დღევანდელი რეალობა. პრაქტიკულად მთელი საქართველოს ციხედ გადააქციეს. შემოდგომამდე მოვითმინოთ. გადავიდეთ დაცვაზე, დაცვით პოზიციაში ვარ დღეს ჩვენ. ცოტა ხანში ჩვენ გვაქვს გეგმები, გვაქვს ჩვენ პროგრამა, ჩვენ ნელ-ნელა დავიწყებთ ხალხის გაერთიანებას. პირველი პროექტი, რასაც განვახორციელებთ, სოფლის მეურნეობას დავეხმარებით. დავეხმარებით ტექნიკით, დავეხმარებით სასუქებით, დავეხმარებით საწვავით და დავეხმარებით ყველაფრით. მარტო ფერმა და მარტო მიწა არა საკმარისი. კანონებს რო იძახიან და კანონებით რომ ტრაბახობენ. ამდენი უხარისხო პროდუქცია რო შემოდის და თქვენსაც ფასი აღარ ადევს. აბა მაგრა დავდეთ და ყველაფერი კარგად იქნება. ხო, გენა. ყველაფერი კარგად იქნება.
უკვე მესამე დღეა შეპეს ელიტა ბურჯის ტვირთის საბაჟო ტერმინალზეა შეფერხების მიზეზად პირველ ეტაპზე ტექნიკური პრობლემები დასახელდა. სერვერის გაუმართლობის გამო ტვირთს კატეგორია 2 დღის დაგვიანებით მიენიჭა. წითელი ფერის გამო ელიტა ბურჯის ტვირთი დეტალურად უნდა შემოწმდეს. საჭირო პროცედურების დასავლელად შეპეს ელიტა ბურჯის წარმომადგენელი 10 მაისს დაიბარეს. მანამდე საბაჟოს არც ერთი დეპარტამენტის წარმომადგენელი შეფერხებულ ტვირთზე კომენტარს არ აკეთებს. არანაირ კითხვაზე არცემ პასუხს არ შეიძლება? ვინ გასცემს მაშინ მოიყვანეთ? როგორ მთელი ორგანიზაცია არცემს არაფერს პასუხს? ზემოთ აბზანდით დარბაზში და ზემოთ გამოგუშვეს თქვენთან. გავიგე. მე გიშვებს. გაუშვეს მისცეს ცენომერი, ფერი არ მიცეს. ამ ფერის მოლოდინში ვიყავით დაახლოებით 6 საათი და ამ 6 საათის განმავლობაში ისინი მეუბნებოდნენ რომ ცოტა ხანი და სანამ თქვენ არ მოხვედით არაშველა არაფერი. ქუთაისის საქალაქო სასამართლომ არ დააკმაყოფილა ქართული ოცნების სარჩელი ქუთაისის მერიის წინააღმდეგ. 1 მაისს დასუფთავებისა და სახანძრო სამსახურის მანქანებმა პარტიის ახალგაზრდული ფრთის მიერ ორგანიზებული აქცია წყლის ჭავლით დაშალეს. პარტიაში აცხადება, რომ მოსამართლე გენადი კატარიძემ უკანონო გადაწყვეტილება მიიღო. ქართული ოცნება განაჩენს სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებს. მერიის მიერ და მერიის სამსახურების მიერ წარმოდგენილი მტკიცებულებები ნამდვილად არ იყო ის მტკიცებულებები, რომ მოსამართლეს ეს გადაწყვეტილება უნდა მიეღო. მინდა გითხრათ, რომ ჩვენ უკეთეს გადაწყვეტილებას ნამდვილად არ ველოდით, მაგრამ რაც არის არის, მაგრამ ვაპირებთ სააპელაციო სასამართლოში გასაჩივრებას. ვიგვაჩნია, რომ მოპასუხეთა ქმედება გამოიწვია საკრებების და მანიფესტაციების სახელმწიფო კანონის დარღვევა. დღეს არსებობდა ყოველგვარი ფაქტობრივი და სამართლებრივი საფუძველი სასამართლოში დააკმაყოფილები და ჩვენს მიერ წარდგენილი სარჩელი. ქრისტიან დემოკრატების განცხადებით ბოლო დროს ჩატარებული კვლევების მიხედვით პარტიას მზარდი პოლიტიკური რეიტინგი აქვს. გიორგი თარგამაძე ამის მიზეზად რეგიონებში მათ აქტიურობას ასახელებს. ქრისტიან დემოკრატიული პარტიის ლიდერმა დღეს ჟურნალისტებთან წინა საარჩევნო კამპანიაზე ისაუბრა. ჩვენ ვაქტიურობდით ყოველთვის და ჩვენთვის ნოუ-ჰაუ არ არის რეგიონებში გასვლა და გამოჩენა. ჩვენი სახეები რეგიონებში მცხოვრები ქართველებისა თუ არაქართველებისათვის მოსანატრებელი არასოდეს არ ყოფილა. გრინ-სერვისთან მხარდამჭერი ჯგუფისა და მოსახლეობის მორიგი უკმაყოფილების მიზეზი ამჯერად ვორონცოვის მოედანსა და აღმაშენებლის გამზირზე მოჭრილი ხეები გახდა. მათი განცხადებით ასლოვანი ხეები იმიტომ მოჭრეს, რომ ახლად შეღებილი ფასადები უკეთ გამოჩნდეს. ჩვენ აქ მოვედით გრინ-სერვისთან მხარდამჭერი ჯგუფთან ერთად მოსახლეობის თხოვნის საფუძველზე, რომლებიც იყვნენ აღშფოთებული, როცა ნახეს, რომ აბსოლუტურად ჯანსაღი ხეები, 70-სლოვანი ჭადრები იჩეხება უკვე ვორონცოვზე. ჩვენ ვაპირებთ ბოლომდე ბრძოლას საიმისოდ, რომ ერთის მხრივ შევაფერხოთ ხელისუფლების ეს დაშავებული მოქმედებები, ხოლო მეორე მხრივ ოქტომბერში ამ ხელისუფლების ცვლილებასთან ერთად პასუხი აგოს ყველა იმ პირმა, ვინც ამგვარი ირიბი ფორმით ჩაიდნა დანაშაულ. კომერციული ბანკების წინაშე ფულადი ვალდებულების მქონე 67000 მოქალაქე ქონების ჩამორთმევის საფრთხის წინაშე დგას. მაისიდან აღსრულების ეროვნულ ბიუროს ამ ტიპის მევალეთა მიმართ იძულებითი ღონისძიებების გამოყენების უფლება სასამართლო განხილვის გარეშე შეეძლება. ამჟამად ბიუროს ელექტრონულ რეესტრში საკრედიტო დავალიანებების მქონე 60000 პირი ირიცხება, რომელთაგან სახელმწიფო იუსტიციის უწყება ფინანსური ვალდებულების შესრულებას უახლოეს მომავალში მოითხოვს. ხელისუფლება ქონების დაკარგვის წინაშე მდგარი მოქალაქეების მიმართ დაცვითი მექანიზმების ამუშავებს გეგმავს. კანონმდებლობა მაქსიმალურად არის ორიენტირებული იმაზე, რომ მოახდინოს და პრევენცია გადამხდელის და შესაბამისად თუნდაც დავების საბჭოს განხილვის პრაქტიკიდან გამომდინარე შემიძლია გითხრათ, რომ მაქსიმალურად სწრაფად ვცდილობთ, რომ და ობიექტურად ამართლიანად მიიღოთ გადაწყვეტილება და ის მექანიზმები ჩართოს, რომელიც კანონმდებლობით აქვს პირს მინიჭებული, პირველ რიგში იმისათვის, რომ მან დაიცვას თავისი უფლებები და შესაბამისად ეს არის არამხოლოდ დაკავშირებული მათ შორის ქონების რეალიზაციასთან, დაკავშირებული ასევე საგაცხადო ვალდებულების შესრულებასთან და ასე შემდგომ. არ არის საქართველო იმდენად მდიდარი, რომ პატერნალიზმის კომპონენტები გამოირჩიოს და უნდა ვისწავლოთ ადამიანებმა, მოზრდილმა ადამიანებმა საკუთარი შესაძლებლობები ცხოვრება. უბრალოდ ცოდია, როცა მთავრობა ამ გაჭირებულ მდგომარეობას იყენებს თავისი მიზნებისათვის. თორე მე სასტიკი წინააღმდეგი ვარ ნებისმიერი ასეთი დაცვითი მექანიზმების.
Ეთერშია ახალი 3-ის ამბები. მოსკოვში საპროტესტო აქცია გრძელდება 9:30 ღამეს. ოპოზიციის აქტივისტები კიდევ ერთხელ დააპატიმრეს. სამართალდამცველებმა სახალხო სეირნობის მონაწილეებს ნოვისტის სკვერი დაატოვებინეს. რუსეთში არციების დარბევისა და მასობრივი დაკავების გამო შეშფოთებას გამოთქვამს შეერთებული შტატები. რუსეთში დღეს ფაშიზმის გამარჯვებას ეიმობენ. მოსკოვში გამართულ სამხედრო აღლამზე ვლადიმერ პუტინი და დიმიტრი მედვედევი ერთად გამოჩნდნენ. Moskva Putinis cinaagmdegia, Moskovi banditebis da kurdebis cinaagmdegia. Chven gavimarjobt Ruseti Putinis gareshe. Afganskhadebidan ramdenime tsutshi Sergey Udaltsovi samartaldamtsvelebma daagavis. Khamis sakhalkho seirnoba Moskovshi 10-ze meti demonstratis dapatimrebit dasruda. Ramdenime saati gisosebs migma aghvchda telezamqvani Kseniya Sobchak. Megona ak VIP furgonshi marto moxtebodi, magra mak khalkhia. Na kakom osnovaniye vy meniya zabirate? Risaputzelze damapatimret, tu sheizleba mitkharit ra davashave. Აქციის წევრების დაკავება მოსკოვში უკვე მეოთხე დღეა გრძელდება. გახშირებულ დაპატიმრებებთან დაკავშირებით შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ტელეკომპანია CNN-ის ეთერში ისაუბრა. Საპროტესტო აქციები სატელევიზიო ახალ ამბებში ვიხილე. ყველა რუსი და ამ ქვეყნისადმი არაგულგრილად განწყობილი ადამიანი იმედოვნებს, რომ რუსეთში პუტინის ახალი საპრეზიდენტო მართველობის დაწყებით დემოკრატია გაგრძელდება და დაცული იქნებიან მოქალაქეები. ვლადიმერ პუტინმა დღეს 9 მაისის აღლუმი ჩაიბარა. მეორე მსოფლიო ომის დასრულების 77 წლისთავზე წითელ მოედანზე რუსეთმა სამხედრო ძალის დემონსტრირება კიდევ ერთხელ მოახდინა. Საარჩევნო რეიტინგში ბარაკ ობამა მითრომლის 7%-ით უსწრებს. 3-დან 7 მაისამდე როიტერისა და კომპანია IPSOS-ის მიერ ჩატარებული სატელეფონო გამოკითხვის მიხედვით, შეერთებული შტატების პრეზიდენტს ამომრჩეველთა 59% მხარს უჭერს. გამოკითხულთა უმრავლესობას მიაჩნია, რომ ობამას პოლიტიკას უფრო ძლიერია ჯანდაცვის ავღანეთის და ტერორიზმთა ბრძოლის საკითხებში. ემიგრაციის პოლიტიკასთან დაკავშირებით კი ამომრჩეველები რომლის პროგრამას უფრო იწონებენ. We know that America is going in the wrong direction. შეერთებული შტატები არასწორი მიმართულებით მიდის, სიტუაცია უარესი ხდება. მატულობს ვალები და მცირდება მაღალანაზღაურებადი სამუშაოები, რაც საბოლოო ჯამში ქვეყანაზე აისახება. გასული 4 წელი მომდენ 4 წლისთვის დიდი გაკვეთილი იქნება. ოფიციალური მისტი არსებული სანქციების მიუხედავად ევროპასა და შეერთებულ შტატებთან დიალოგისთვის მზადაა, თუმცა ქვეყნის ეროვნული პრინციპებიდან გადახოვას არაპირებს. ამის შესახებ ალექსანდრე ლუკაშენკომ პარლამენტში ყოველწლიური სიტყვით გამოსვლისას განაცხადა. ბელორუსიის პრეზიდენტმა დასავლეთის ქვეყნები ბელორუსის მიმართ პოლიტიკის გამო გააკრიტიკა და ევროპელ ლიდერებს შეახსენა, რომ ოფიციალური მისტი ეროვნული ინტერესების შესაბამისად მოქმედებს. ანალიტიკოსებმა შენიშნეს, რომ პრეზიდენტი 4-საათიან გამოსვლაში საბჭოთა პერიოდის ლექსიკას აქტიურად იყენებდა. ჩვენი სისტემა არავის უქმნის პრობლემებს, არც ჩვენს ხალხს და არც მეზობლებს. თუ ჩვენი სისტემა ჯერ კიდევ სიცოცხლის უნარიანია, მაშინ რატომ უნდა დავანგრიოთ იგი? ჩვენი დაჩოქება ან კისერში მუხლის ჩაჭერა შეუძლებელია. Юлия Тимошенко Харковის თალთა კოლონიიდან ქალაქის ცენტრალურ კლინიკურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. დღეს დილით ერთ პრემიერის სამედიცინო დაწესებულებაში სასწრაფო დახმარების მანქანით გაძლიერებული დაცვის თანხლებით მიიყვანეს. ტიმოშენკოს შვილის განცხადებით, სამკვირიანი შიმშილობის შემდეგ ერთ პრემიერმა წონაში 10 კილოგრამი დაიწვა. პირველ ეტაპზე გერმანელი ექიმები ტიმოშენკოს რეაბილიტაციის კურსს ჩაუტარებენ, შემდეგ კი ხერხემალზე უმკურნალებენ. გერმანელი მედიკოსების მოთხოვნის ქვეშ ყოფნა მთავარი წინაპირობა იყო, რის გამოც ტიმოშენკო უკრაინაში მკურნალობას დათანხმდა. ნიუ-იორკის შტატის პოლიციამ სათვალთვალო კამერით გადაღებული ვიდეო მასალა გაავრცელა, რომელიც ავარიის მომენტს ასახავს. კადრებში ჩანს ავტომობილი ქუჩაში ფეხით მოსიარულეებს, როგორ დაეჯახა. ავარიის შედეგად ერთი ახალგაზრდა მძიმე დაშავდა. პოლიციამ დამნაშავე შემთხვევიდან 5 წუთში დააკავა. მანქანას 19 წლის მძღოლი მართავდა. Ялтис зоопаркс 4 тетри вебхвис ბორკვერი შემატა. ეს ამბავი მედიის ყურადღებას ალბათ არც კი მიირცევდა, რომ არა ერთი საინტერესო დეტალი. ერთ-ერთი ახალშობილი ალბინოსია, იგი მთლიანად თეთრი ბეწვით არის დაფარული. ახალშობილებისთვის სახელების შესარჩევად ზოოპარკმა კონკურსი გამოაცხადა. თეთრი ვებხვი ბუნების იშვიათობაა. პლანეტაზე სულ ასეთი ჯიშის 100-მდე მტაცებელი შემორჩა. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. თეთრში 6 საათზე დავბრუნდებით. დროებით.